საგამოცდილებისა პატუცემულო ტელემაყურებლებო, ჩვენი შეხვედრის დრო და ადგილი უცვლელია, ტელეკომპანია TV12, ხუთშაბათი 17 საათი გადაცემა ჟურნალისტი იცვლის პროფესიას. ტრადიციულად მოგეხსენებათ ამ გადაცემას ორი წამყვანი ყავს, მე თქვენი მონადამორჩილი ჯემალ მეგრელიძე და ჟურნალისტი ამირან კიღურაძე, რომელიც დღეს ასე ვთქვათ, პროფესია შეცვლილი უკრაინაში მოგზაურობს, თუმცა არ უღალატებს თავის პროფესიას და ხვალ მედიატორში პირდაპირ ეთერში უკვე უკრაინაში მიმდინარე მოვლენებით ჩაგვერთვება და ახალ ინფორმაციებს მოგვაწოდებს იქ გამართული საპრეზიდენტო არჩევნების მეორე ტურის შესახებ. მანამდე კი, როგორც ხედავთ, დღევანდელი გადაცემის გაძღოლა მომიწევს მე, თუმცა ეს არც თუ ისე დიდი ტვირთია ჩემთვის, ვინაიდან და რადგანაც ძალიან საინტერესო გადაცემა გველოდება წინ, ძალიან მხიარული და ასევე ძალიან კარგი და საინტერესო სტუმრებით, მართლა სტუმრებით, რამე თუ ისინი ფოთიდან ჩამოგზავნდნენ დღეს და მათი სტუმრობის ვიზიტის მიზანს ცოტა მოგვიანებით გაგაცნობთ და სტუმრებსაც ცოტა მოგვიანებით წარმოგიდგენთ. მანამდე კი ტრადიციულად მინდა შეგახსენოთ, რომ ტელეკომპანია TV12 არ გახლავთ ხელისუფლების ტელევიზია, ტელეკომპანია TV12 არ გახლავთ ოპოზიციის, ანუ ოპოზიციური ტელევიზია, ტელეკომპანია TV12 თქვენი ტელევიზია, ხალხის ტელევიზია და ჩვენთვის საზოგადოების მაყურებლის აზრი უმთავრესია. აქედან გამომდინარე, ტრადიციულად შეგიძლიათ მოგწეროთ თქვენი შენიშვნები, თქვენი პოსტები, კომენტარები ტელეკომპანია TV12-ის ამავე სახელწოდების ოფიციალურ გვერდზე და უფრო მეტიც, თუ თქვენ გსურთ, რომ ჩაერთოთ ეთერში და შეკითხვები დაუსვათ ჩვენი სტუდიის სტუმრებს, თქვენს განკარგულებაშია პირდაპირი სატელეფონო კავშირი სტუდიასთან ნომრით 0790-800-949 დარეკეთ ამ ნომერზე და ჩვენ სიამოვნებით მოვისმენთ თქვენს მოსაზრებებს მიმდინარე პოლიტიკურ თუ არაპოლიტიკურ საკითხებზე. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, ეთერშია ტელეკომპანია TV12-ის გადაცემა ჟურნალისტი იცვლის პროფესიას და მას თქვენი მონამორჩილი ჯემალ მეგრელიძე უძღვება. ახლა კი, რაც შეეხება დღევანდელ თემას, ეს გახლავთ პირობითად ჟურნალისტი იცვლის პროფესიას, უფრო სწორად რომ გადავთარგმნოთ და დღევანდელ გადაცემას მოვარგოთ, პროფესია შეცვლილი მუსიკოსები, რომლებიც სწავლობენ ჟურნალისტიკას და ესენი გახლავთ ფოთელები, სადაც სულ მალე ტელეკომპანია TV12-დან ერთად ურთიერთშეთანხმების მემორანდუმის საფუძველზე ჩვენ გავხსნით კიდევ ერთ საინტერესო საბავშვო სტუდიას TV12-ის სახელწოდებით და ამ სტუდიის ხელმძღვანელები და წარმომადგენლები დღეს იქნებიან ჩვენი გადაცემის სტუმრები. მაშ ასე, საერთაშორისო ფესტივალ კონკურსის თეთრი თოლიას ფაზის ფესტის პრეზიდენტი, საერთაშორისო რანგის ჟიური, ღირსების ორდენის კავალერი, მუსიკოსი, TV12-ის სამხატვრო ხელმძღვანელი ქალბატონი დარეჯან გეფერიძე, მიმშვენებს გვერდს და TV12-ის სული და გულიო, ასე გამოაცხადე, რომ მითხრეს, მთავარი რეჟისორი, ფოთის პირველი საჯარო სკოლის მე-11 კლასის მოსწავლე ლევან კაკულია. ჩასე TV12-ის არხზე მუშაობას იწყებს საბავშვო ტელევიზია TV12. ქალბატონო დარეჯან, საიდან წამოვიდა ასეთი კარგი, ლამაზი და კეთილი საქმის დაწყების იდეა? მოგესალმებით ჯემალ თქვენს ტელემაყურებლებს და ძალიან უცნაური იდეა იყო ეს და ჩემთვის მუსიკოსებისთვის, მითუმეტეს თქვენ ცნობილი მუსიკოსი ბრძანდებით და იცით, 27 წელია ჩვენ გვაქვს სტუდია TV12 ფოთში, საზღვაო ნავსადგურთან არსებული. 27 წელია ჩვენს გვერდით საზღვაო ნავსადგურის ხელმძღვანელობა ყავს, რომელიც ძალიან ბევრჯერ გამოიცვალა, სხვა ახლა უცხოელები არიან, APM ტერმინალის დირექცია, რომელიც ყოველთვის გვერდით გვედგა ჩვენს ბავშვებს, ფოთელ ბავშვებს და მინდა გითხრათ, თუ ძალიან ბევრი სოციალურად დაუცველი ბავშვები გვყავს ჩვენ, მაგრამ ნიჭიერები. და დღესაც სახალხო პროგრამას რო ვაკეთებით, მაშინ
მითხრა ქალბატონმა ლელამ, ქალბატონ დარჯან, რაღაც სიახლე არ გინდა თო დაიწყოთ ეს ტერიტორია 27 წელია, ეს საესტრადო სტუდია ყავთო და რაღაცა შეცვალოთო და ეს იყო ჩემთვის სტიმული, რომ მოდი და უთხარი კიდეც მინდა მეთქი საბავშვო ტელესტუდია გავაკეთო მეთქი და დაიწყეთო. და ეს ძალიან ესეთი ჩემთვის სტიმული იყო ეს სიტყვები და ესეთი ფუფუნება, რაც ჩვენ გვაქვს ამ წუთას ტერიტორიას, შენობა, რომელშიც ჩვენ ვართ და ჩვენი ბავშვები, ეს საქართველოში ბევრს არ აქვს. ასე რომ მე კიდევ ერთხელ მინდა ვისაუბროთ შემთხვევით დიდი მადლობა ოლგა ფოთისაზღვაო ნავსადგურს იმისთვის, რომ ეს ფუფუნება ფოთელ პროვინციელ ბავშვებს აქვთ. და შემდეგ იყო ის, რომ მე მოვიძიე ადამიანი, ვისთანაც შეიძლებოდა ამ საკითხებზე ლაპარაკი და თქვენ შეგარფით კიდეც ტერიტორიას ნათლია ბატონ ჯემალ მეგრელიძესთან, დავრეკე ბატონ ჯემალისთან და მე გითხარით მე მოხდა რაც მოხდა, მე გითხარით ბატონ ჯემალ, მოგეხმარეთ სოს და თქვენ გითხარით, რომ აგერა ვარ, ჩემი თავი შემოგევლოთ, რაზე ლაპარაკ, ჩამობზადით ჩემთან და ყველაფერი იქიდან დაიწყო. და შემდეგ იყო, რომ გადაწყვეტილება იქნა მიღებული, რომ აქ ყველაფერი უნდა ემართათ ბავშვებს. ანუ სტუდია თეთრი თოლიას აღსაზრდელებს, ჩატარდა კასტინგიც, მოვიკრიბეთ ძველებიც და მე მინდა აღნიშნო ის, რომ რამდენიმე წარმომადგენელმა სტაჟირება გაიარა ტელეკომპანია TV12-ის ბაზაზე. ერთ-ერთი მათგანი ბატონ ლევანი უკვე სტუდიაში ყავს დღეს სტუმრად. ლევან, როგორ მოგეწონა უცებ საესტრადო ჟანრიდან სატელევიზიო ჟანრში გადაბარგება? შენ ძალიან ნიჭიერი ბიჭი ხარ, მე ამას ჩვენ ტელემაყურებლის წინაშე ვიტყვი და ყველგან ვიტყვი ხმამაღლა და ძალიან კარგად ალღო სატელევიზიო საქმეს და რამდენად მოგეწონა შენ ეს საქმე, იმიტომ რომ რაც ახლა მაყურებელმა ნახა და კიდევ ბევრ ამას ნახავს დევანდელი ეთერის განმავლობაში, სულ შენი ნამუშევარია რა თქმა უნდა იმ ბიჭებთან ერთად, რომლებიც ჩვენთან სტაჟირებას გადიოდით. დევანდელში მოგესალმებით. რაც შეეხება ამ სფეროს, ზოგადად ვაპირებდი არქიტექტურაზე ჩაბარებას და სულიად შეცვალა ეს გადაწყვეტილება და იმდენად მემიზიდა მონტაჟმა, რეჟისორებამ და გადაღებებმა, გადავედი ამ სფეროზე. რაც შეეხება სირთულეებს, ძალიან შრომატევადია, მაგრამ ძალიან საინტერესო, იმიტომ მიწევს მუშაობა სხვადასხვა ასაკის ბავშვებთან, ყავს ძალიან კარგი პედაგოგები თქვენი თავადობი და ქალბატონი და ეჯანის და მოკლედ აღარვაპირებს სხვა სფეროზე გადაწყვეტილებას. მე შევახსენე მაყურებელს, თქვიდა კიდევ გავამეორებ ის, რასაც ვიდეოებს დღევანდელი გადაცემის განმავლობაში ჩვენ შევთავაზებთ ჩვენს მაყურებელს, სულ ყველაფერი ლევანის და მისი მეგობრების ნამუშევარია. ახლა შეგვიძლია ჩვენ ნახოთ ეთერში, თუ როგორ ემზადება ტევეთოლია მაყურებელთან შესახვედრად. ასეთია TV12-ის სამზადისი, ტელეკომპანია TV12-ის არხზე გასასვლელად და მაყურებლის გულის დასაპყრობად. მათ
იმდენად კარგი მონაცემები და იმდენად კარგი სტარტი აქვთ, რომ მე იმედი მაქვს, სულ მალე თქვენ შეიყვარებთ ტევეთოლიას, ჩვენი ფოთელი მეგობრების და ჩვენი ფოთელი ბავშვების მიერ მომზადებულ საინტერესო გადაცემებს, რომლებსაც რა თქმა უნდა სიამოვნებით უყურებს არამარტო აჭარა, არამედ სრულიად საქართველო და ჩვენ უსაზღვრო ტელემაუწყებლობა გაგვაჩნია და ჩვენი ემიგრანტი ქართველებიც უკვე იქ შორეულ უცხოეთში. ქალბატონო დარიჯანი, თქვენ მუსიკოსი ბრძანდებით პროფესიით, არ გაკლიათ სახელი, არ გაკლიათ ცნობადობა, გარდა ამისა საერთაშორისო რანგის ჟიურიც ბრძანდებით და არაერთი დიდი საერთაშორისო ფესტივალ კონკურსის დამფუძნებელი და ხელმძღვანელი. თუმცა მე გავიგე თქვენგან რამ გადაგაწყვეტინათ ტელესაქმეზე ხელის მოკიდება, გინდოდათ სიახლე შემოგეტანათ თქვენს ქალაქში და ეს თქვენ შეძელით, მაგრამ მე მაინტერესებს რამდენად რთულია თქვენთვის ამ საქმის კეთება. იდეები მე ბევრი მომისმენია, მაგრამ მე მინდა ახლა თქვენ ჩვენს მაყურებელს ესაუბროთ უკვე ეს ყველაფერი და რა გეგმები გაქვთ ამის შესახებ ცოტა მოგვიანებით კითხავთ, სირთულეებზე მინდა გკითხოთ. სიამოვნებით. თქვენ არასდროს 27 წლის განმავლობაში, გარდა იმისა, რომ ტელევიზია არის, ტელევიზორი ერთი რაღაც მოლაპარაკე ყუთი, რომელიც ასხივებს, სხვა შეხება არ ქონიათ? არ უყურებსაც ტელევიზორს. ამის დრო არ ჩებოდა და ეხლა ტელევიზორთან ალბათ მიჯაჭვული ვიქნები სულ. საქმე იმაშია, რომ 27 წლის განმავლობაში ჩვენ მე თეატრალური ჯგუფებიც ყავს და სცენარებს მე ვწერდი, რეჟისორი მე ვიყავი, სიმღერებს მე ვწერდი, ყველაფერს მე ვაკეთებდი და ეს ჩემი რაღაცა ჩემი შრომის შედეგი იყო, ჩემი და ჩემი პედაგოგების, რა თქმა უნდა, ჩემი თანამშრომლების და ესენი ყველა ჩემი მოსწავლეები იყვნენ. დღეს უკვე ესენი არიან ჩემი როგორც თანამშრომლები. და თავიდან რომ დავიწყეთ ამ გადაცემების გაკეთება, რა თქმა უნდა ბავშვებს მე ჩამოვწერესია, ვთქვი რომ მოდით ეს გადაცემა, ეს გადაცემა და აი ამ ჯგუფმა ყველაფერი თავდაყირა დამიყენეს და მითხეს: დაჯიმას, თქვენ თუ გინდათ რომ ჩვენ ეს ყველაფერი გავით, მოგვეცით რა სითავისუფლება. თავისუფლება ტელევიზიაში აუცილებელია. სითავისუფლო და ესე შემხედე და მივხვდი, ო, დროა წავიდეთ პენსიაზე. და გვერდი და შემხედი ამ ყველაფერს. თვითონ აირჩიეს ეს გადაცემები, თვითონ მოიტანეს სცენარები, თუმცა პედაგოგები მოვიყვანეთ, კინოდრამატურგი ყავს პედაგოგი, ფსიქოლოგი ყავს პედაგოგი, ჟურნალისტები ყავს პედაგოგებად. არტმათაც აქვთ გამოცდილება პედაგოგიური. ისინი წახლა იწყებენ ამ ყველაფერს და ძალიან საინტერესო ჯგუფი შეიქმნა. ესე მართლდება ჩვენი დღევანდელი გადაცემის სათაურიც და შინაარსიც, ყველა იცვლის პროფესიას და ყველანი ერთად მივდივართ რომისკენ, ანუ ტელევიზიისკენ. ვერ წარმოვიდგენდი, რომ მე შემეძლო რაღაც სამონტაჟოსთან დაждდომა, ნუ ლევანესთან ერთად რა თქმა უნდა და თქვენ და უყუროთ ფარული კამერით ჩვენ როგორ ჩხუბობთ. და ეს არის თაობებს შორის ჩხუბი, როგორც ყოველს ხდება, რომ მე მომწონს. დარეჯანმა სწავლობს მოსწონს და ლევანს არ მოწონს, მაგრამ საბოლოო ჯამში კარგი პროდუქტი იქნება. ხო. და ვისი აზრი იმარჯვებს ლევან, შენი თუ დარეჯანმა სწავლობის? აქ ამიტყვით. ну ხდება ხოლმე იცით და ზოგჯერ უჯერებ და მეც მეუბნები დამიჯერე შვილო, ის მეუბნება დაჯიმას დამიჯერეთ და მე ესეთ რამეები არ მქონია, მე ბავშვებს ვასწავლი და ვიყავ პედაგოგი, ეხლა ბავშვი მეუბნება დამიჯერეთ და მე უჯერებ, მე მათ დაუჯერე და ეს ყველაფერი შედეგი არის სწორედ ეს. თქვენ ვერ წავედით ბატონო ჯამა, ვთქვი აქ უნდა იმსაშუალო გვესაუბრა ამაზე, ჩვენ აი ბავშვებს არ უწერთ ტექსტებს და რაღაცა შინაარსობრივად თვითონ ვაძლევთ, ვეუბნებით თემას და ისინი ვეუბნებიან ბავშვებს, აი მომიტანეთ ეს გადაცემა, აი ეს თვითონ მოვთ ყველაფერი და მე რაღაც გრამატიკულად უსწორად და ხომ მეტყოლების მასწავლებელი მუშაობ, პედაგოგები ჭირდება. აქ ძალიან მნიშვნელოვანია ასაკი, ძირითადი ასაკი, რა ასაკის ბავშვები? 5 წლიდან 17 წლამდე. 5 წლის პატარა, 5 წლის გოგონა ყავს თავისი გადაცემა, იმიტომ რომ მან თქვა, რომ მე მინდა გადაცემა, მე ვიწყებ წერაკითხვას, სკოლაში არ შედის სექტემბრის თვეში, მინდა პატარა და მან თქვა, რომ მე წავიყვანდი გადაცემას ამბანის სამყაროში და ჩვენ ეს რომელსაც დღეს ჩვენ კი აუცილებლად ნახავთ გადაცემის მეორე ნაწილი და ძალიან არაჩვეული უნიჭერესი ბავშვია და ბევრი ესეთ ნიჭიერი ბავშვი ყავს და მე მივეცი აბსოლუტური სითავისუფლება ბავშვებს და უბრალოდ თავები ხე მე რაც მომწონ შემი გემოვნებით, ის ამათ არ მოწონთ და პირდაპირ მეუბნებიან, მე ამას არ გავაკეთებ, იმიტომ რომ ეს არ მომწონს. დაჯიმა, ჩემი თაობა ამას არ შეხედავს,
ამას თქვენი თაობა, თქვენმა თაობამ კომპიუტერი კარგად არიცით, თქვენ აი ამ თქვენ ეს სურათები მოგწონთ, თქვენ ვიდეოები მოგწონთ. Ну, гвакс, а ведь ახალჩატური ბრძოლა, მაგრამ თქო უნდა მეში შეიძლება თავდება. Да, გამის პირველ საათზე ზარი ჩემთან ძალიან აღიმოჩნდა. Ладно, ჩემო გიშველით. ეს ასია, ეს ისია. Да, რა ვიცი, მე ეს ჩემი ადრენალინია, პირადად მე ვერ გძნობ დროს, დილამდე მუშაობ და მეორე დღეს ბავშვი სკოლაში მიდის. როგორია? ზოგჯერ მამისტება რომ ბავშვია, იმიტომ რომ სკოლა აქვს, ხო, მეორე დღეს სკოლა აქვს და რა რთულია, მუშაობას ვიწყებ 5-6, 7 საათის შემდეგ, იმიტომ რომ ამდე ბავშვებია, სტუდიაც მუშაობს, იმიტომ რომ საერთაშორისო ფესტივალზე მივდივარ, ძალიან ბევრი ბავშვი ჩვენი მიდის ახლა პოლონეთში, მაისის ბოლოს, სექტემბერში, სიცილიაში ფესტივალზე მივდივარ, თან ეს სამუშაოა, თან რა ბევრი საქმე მოგ ძალიან და მაგრამ მოგწონს იღლებით, მაგრამ ეს არის რაღაცა სასიამოვნო, აი მართლა ღირს ძალიან სასიამოვნოა შედეგის ხილვა. აი ზუსტად ეს მითხრა, მე ახლა ლევანს ვკითხო, ლევან შენ სულ რაღაც თითზე ჩამოსათვლელი თვეებია, რაც დაიწყე ამაზე მუშაობა და ყველაფერი დაიწყო TV12-ის ბაზაზე სტაჟირებით. შენი პირველი პროდუქტი რომ ნახე ეკრანზე და რომ მოგიწონეს, რაგანც დაიყო ეს შენთვის? ანუ ვეასოს ვერ წარმოვიდგენდი იმას, რომ ასეთ რაღაცას მე თვითონ შეხვდი, თვითონ უყურებდი სატელევიზიო რაღაც გადაცემებს და ფიქრობდი, რთული იყო თუ არა ამის შექმნა, მაგრამ ოდესაც კარგი პედაგოგი ყავს, როგორც ბატონი ჯემა მეგრელიძე, მაშინ ეს არის თული. გამოგთა ვეთერიდან, მომახერ ძალიან ხო, თორე გავწითლი უკვე. არა, ეს თავარია თქვენ TV12-ზე ახარდა ასე რომ შენ ამ სტუდიაში რომ ზიხარ დღეს და უკვე TV12-ის წარმატებებზე საუბრობ, ეს უკვე შენი წარმატებაა და მე გილოცავ რა თქმა უნდა ამ წარმატებას. შენს მეგობრებთან ერთად გილია ჩარგაზაშვილი, ჩარგაზიელი, ჩარგაზია და კიდე ბევრი არიან და თქვენ ძალიან წარმატებულები ხართ, იმიტომ რომ ნახევარი სიტყვით იგებთ იმას, რა სჭირდება ტელევიზიას. და ახლა უნდა გავამხილო პატრიცემულო ტელემაყურებლებო, სულო ცოდვილო, და ჩვენ კი ვასწავლდით ლევანს და მის მეგობრებს სატელევიზიო საქმეს, მაგრამ ისინი იმდენად წინ მიდიან, ისინი ხომ ახალგაზრდები არიან, მათი საუკუნეა და საერთოდ კომპიუტერი ხომ მათთვის არის შექმნილი და იმდენად წინ მიდიან, რომ არის მომენტები უკვე ჩვენ ვსწავლობთ მათგან ძალიან ბევრ რაღაცას და მე ამაში ხალბატონ დარეჯანს ვეთანხმები და კონსულტაციაც მინდა მივცე, რომ მოდით დაუთმოთ ასპარეზი ახალგაზრდებს, ხალბატონო დარეჯან, მიუხედავად იმისა, რომ თქვენ ძალიან ახალგაზრდა ბრძანდებით და თან გასათხოვარი, ამასაც ვიტყვი, ტელემაყურებლით ნე ვაჭარაში გამომიჩნდეთ მინდა, მაგრამ ესენი ჩვენზე ახალგაზრდები არიან, ჩვენი შვილების ტოლა თაობა არიან და ჩვენთვის თქვენი აზრი ყოველთვის საპატრიცემულო იქნება ილია და მე სიამოვნებით დაგითმობდი ასპარეზ TV12-ის არხზე და არა მარტო TV12-ზე, შენიცი ჩვენ ამაზე ძალიან ბევრჯერ ვისაუბრეთ. ხო, მაგრამ ეხლა წარჩევაზე არის ყოს ბატონო. ბატონო, არ მარტოდ ჩვენ ერთი ორგანიზმი ვართ, ერთი სხეული ვართ და ოჯახი ვართ და ესენ ჩვენ ყავს თბილისის ბიურო, ჩვენ ყავს თბილისის ბიურო და გვაქვს ძალიან შორს მიმავალი გეგმები. ამას ჯერ არ გავამხელ, რა თქმა უნდა სექტემბრიდან გაიგებს უკვე ჩვენი მაყურებელი. მოდით დაგიბრუნდებით ხალბატონო დარეჯან. ახლა ჩვენ ილიას ერთ-ერთი პირველი, ისა ლევანის ერთ-ერთი პირველი ნამუშევარი მინდა შევთავაზო, გარდა სატელევიზიო საქმისა, მან უკვე დაიწყო კლიპების გადაღება და მონტაჟი. როგორ გამოვიდა ეს საქმე? ახლა ჩვენი ტელემაყურებელი ამას საკუთარ თვალით. ილიას ბავშვები არიან სოლისტები, საერთაშორისო ფესტივალის ლაურეატები. ნახოთ ეს კლიპი. ¡Gracias!
შეიხსენებ თქვენ უყურებთ გადაცემას ჟურნალისტი იცვლის პროფესიას და ჩვენ ტელეკომპანია TV12-ის ერთ-ერთი მიმართულების უკვე ფოთში საბავშვო ტელევიზია TV12-ის დაფუძნების და მისი სამომავლო გეგმების შესახებ საუბრობთ. ჩემი სტუმრები გახლავთ საერთაშორისო ფესტივალ კონკურსის თეთრი თოლიას ფაზის ფესტის პრეზიდენტი, საერთაშორისო რანგის ჟიური, ღირსების ორდენის კავალერი, მუსიკოსი, TV12-ის სამხატვრო ხელმძღვანელი ქალბატონი დარეჯან გეფელიძე და TV12-ის მთავარი რეჟისორი, ფოთის პირველი საჯარო სკოლის მე-11 კლასის მოსწავლე ლევან კაკულია. თქვენ ახლა ნახეთ კლიპი, რომელიც ქალბატონი დარეჯანის ტექსტზე და მუსიკაზეა აგებული და მისი რეჟისორიც, ოპერატორიც, მემონტაჟეც არის ჩვენი საყვარელი ბიჭი ლევანი. ქალბატონო დარეჯანი, თქვენ წეგან ბრძანეთ, რომ გინდოდათ ცვლილებები შემოგეტანათ სტუდია თოლიას ცხოვრებაში და შექმნით TV12-ია. და არ მალავთ იმასაც, რომ გაგიხსნათ გზა ახალი შესაძლებლობებისკენ. კერძოდ, რა შესაძლებლობები გამოჩნდა უკვე? შესაძლებლობები ძალიან ბევრი. ჯერ ერთი ეს ნიჭიერი ბავშვები, რომლებიც ფოთის იქით ვეღარ გადიოდნენ, იმიტომ რომ ჩვენი ქალაქი, იცით როგორ გითხრათ, ერთმა ჩემმა მოსწავლემ ჩემ ქალაქს უწოდა მოწყენილი ქალაქი. შეიძლება მართლაც ასე არის, რაღაც მოწყენილი ქალაქი ვართ, მაგრამ ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ყველაზე ეს ქალაქი გაიღიმებს და ჩადგება იმ ქალაქის ქალაქების რიგში, რომელთაც ცოტა დალხენილი ქალაქების რიგში იქნებიან. იმიტომ რომ ეს ნიჭიერი ბავშვები მარტო შემოიფარგლებოდნენ ფოთის კონცერტებით, ჩვენი ქალაქის კონცერტებით, თუმცაღა ძალიან ბევრი ბავშვი ჩვენ საზღვარგარეთ დავკვამს ფესტივალებზე და ძალიან ბევრი საერთაშორისო ფესტივალის ლაურეატები არიან. მაგრამ სიმღერები, რომელიც ჩემი სიმღერები იყო, 20 წელია ეს სიმღერა თაროზე მაქვს შემოტებული, როიქმიან ასე, ესე იგი თავზე დევს, იმიტომ რომ მართლა არც გავხსენებია, არც რა ვიცი, მომფიქრემ, ნინი სიმღერა მოდის, უბრალოდ უცხოური სიმღერები უნდათ ბავშვებს, მშობლებს, რაღაც ქართული სიმღერებს უნდა გაწიეს გვერდზე. და მე როცა მივიდა საქმე, რომ კლიპი უნდა გადავიღოთ და სიმღერები რომ დამჭირდა, ისეთი ფასები ღირს ეს სიმღერები, რომ ვაუ. და მე რა ვქნათ და გამახსენდა ჩემი სიმღერები. მოდით მეთქი, აი და ეს მოგძალებულად ეს სიმღერა დავდე, აი თუ მოგწონთ მეთქი, ნუ მოეწონათ, გავაკეთე და ასე ძალიან ბევრი სიმღერა მაქვს. და რა თქმა უნდა, ეხლა უკვე საავტორო თანდათან გაცოცხლდება ეს. ხო, გაცოცხლდა და ჩემი ახალგაზრდობაც გაცოცხლდა, რაღაცა მეტი ენერგია მაქვს, სტიმული მაქვს და რა ვიცი, ძალიან ბევრი სიმღერები გვაქვს, რომ ვაპირებ კლიპების გადაღებას. ნელ-ნელა და რა ვიცი, მარტო ჩემი სიმღერების არ, ჩვენ ქალაქში ყავს ქალბატონი ლილა ლოლოა, კომპოზიტორი არის, ჩვეულებრივი პიროვნება, მისი სიმღერები ძალიან ბევრია ჩემთან, მინუს ფონოგრამები გაკეთებული გვაქვს, გამზადებული გვაქვს და მყავს მეგობარი კომპოზიტორები, ქალბატონი ნანა ბალახაშვილი, რომელმაც თავის სიმღერა ეს დედაშვილობაზე აქვს, ბრწყინვალე სიმღერა მის შემილია თქვა. ქალბატონი ნანა ჩვენი მეგობარია ძალიან. არა, ჩვეულებრივი პიროვნება, რომელმაც ეს ფესტივალი სიმღერა, ამ სიმღერით დაამშვენა, მე უკვე მე-5-ე ვატარე ფესტივალ დედაშვილობაზე, ჩვენ ახლა ხომ მქონდა ეს ფესტივალი ამ ქალბატონ ნანას სიმღერით და ძალიან ბევრი კომპოზიტორია, ვისაც შეუძლია ასე ენთუზიაზმით დაუდგეს ახალგაზრდათაობას, ან იმ ხალხს, ვინც რაღაცას აკეთებს. თქვენ იცით ბატონო ჯერმალ, რომ ჩვენს უკან არავინ არ დგას კონკრეტული, არც ორგანიზაცია, არც პიროვნება, მარტო დგას ჩვენი სამეგობრო, მშობლები, ბავშვები, ჩვენ და ჩვენ აი ესე წვალებით რო შეხედოს ვიღაცამ ჩვენ სუფთახელებით წვალებს ჩვენ რებს აკეთებს და ვიღაცა მოდის ვიღაცა საჭმელი მოს სუფთაგული ვიღაცას ვიღაცამ კამერა მოგვიტანა, ვიღაცამ რაღაც კომპიუტერი მოგვიტანა, ოჯახიდან გამოიტანა, სულ არ ვიცი ისეთ ადამიანმა და მომიტანა მითხრა თქვენ უფრო გჭირდება დახლა ვიდრე ჩემს სახლში, ჩემი შვილები წასულია და ეს კომპიუტერი თქვენ გჭირდება დაგერა გაქვთო, მოგვიტანა ფოთელმა ადამიანმა. აი კარგი ადამიანები ვარსებობენ ქვეყანაზე, იმიტომ კეთდება კარგი საქმე და კონკრეტული ჩვენს უკან არავინ არ დგას, აბსოლუტურად არც პიროვნება, არც ორგანიზაცია არავინ, ჩვენ ვართ მარტო რა თქმა უნდა ერთადერთი ნავსადგური, რა თქმა უნდა ვის შენობაში ჩვენ ვართ და 27 წელი ამ შენობაში ვართ და რა თქმა უნდა მათი თანადგომა გვაქვს. ეს დიდი თანადგომა უნდა აღინიშნოს, რა თქმა უნდა. ლევან, შენ გარდა იმისა, რომ ხარ TV12-ის მთავარი რეჟისორი, ფოთის პირველი საჯარო სკოლის მე-11 კლასის წარმატებული მოსწავლე ხარ, რამდენადაც მე ვიცი. როგორ უთავსებ ერთმანეთს სწავლას და სატელევიზიო საქმიანობას, ეს
ორი რთული საქმეა და როგორ ახერხებ ამას? პირველ რიგში არ მიშლის ეს სფერო ხელსწავლაში, რადგან უფრო მეხმარება განვითარებაში, ყველაფერს უყურებ უფრო სხვა თვალით და მანამდე რასაც უყურებდი, იმას შეცდომას მეპარებოდა, მაგრამ ახლა იმდენად ეჭვის თვალით უყურებ ყველაფერს, ვერავინ ვერ გამომაპარებს ასე თქვით ვერაფერს. და მეხმარება ყოველდღიურად ცნობილი ტელეხედვა ესაა. ჟურნალისტები საკუთარ დედებსაც არენდობიან, ამოწმებენ ყოველთვის ინფორმაციას. არ დავასახელებ ცნობილ ათხებს და მანდაც ხედავ ბევრშეც თვალს. ანუ უკვე უყურებ ძალიან მაყურებლის, არამედ პროფესიონალის თვალით და ძალიან კარგია. მე ისიც მინდა აღნიშნო, რომ შენი ყოველი ნამუშევარი ერთმანეთზე უკეთესია, რაც დრო გადის და რაც ახალ-ახალს ქმნი, რასაც პირველ რიგში პირველი მაყურებელი მე ვარ და მე ვნახულობ, მართლა სასიამოვნოა, თუმცა გავადრო და ყველა სასაცილოდ მოგეჩვენება იმდენად კარგ ტელეპროდუქტებს შექმნი. მე ამის იმედი მაქვს. ხალ ბატონო დარეგიანი, ჩვენი პირველი ნაწილი დასასრულს უახლოვდება, თუ რაიმეს თქმა გნებავთ ცუტი გვაქვს, უთხრათ ჩვენს და თქვენს მაყურებელს უკვე და შემდეგ უკვე უნდა დაგემშვიდობთ. ხო, მე ჩვენ ვაპირებთ, რომ ცნობადი ჩვენი ფოთელი, ცნობადი სახელი მოიყვანოთ, ჩვენს ტელევიზიაში მოვიწიოთ და ჩვენ მქონდა ასეთი ჩვენი თეთრთოლიელი, ვეტერანი თეთრთოლიელი, ჩვენი ჯანოი ზორია მოიყვანეთ, მან ჩაატარა მასტერ კლასი ბავშვებთან, ეს იყო რაღაც საოცრად ლამაზი დღე და თითოეული ბავშვი გასული აქ იქნება ალბათ თქვენთან ახლა ეს ჩანაწერი, ბედნიერი იყო იმით, რომ ჯანო ჩვენთან იყო. ჯანო ძალიან ბევრი საინტერესო რაღაცები უთხრა ბავშვებს და რა თქმა უნდა ჩანაწერს ამშვენებს სწორედ ჯანოს ნამღერი და მისი მეგობრების ნამღერი სიმღერა ფოტოზე, რომელზეც გვინდა კლიპი გადავიღოთ. აი, ძალიან დიდი სურვილი აკლევა. ხალ ბატონი დარეჯანის სიმღერა, რომელიც ფოტოში ძალიან პოპულარულია და თითქმის ყველა ადამიანი უსმენს. და შორს მიმავალი გეგმებიც აქვს ხალ ბატონ დარეჯანს, ვიცი, სექტემბრიდან უკვე TV12-ის ბაზაზე და TV12-ის ბაზაზე იგივე ფოტში უნდა გავხსნათ მედია სკოლა, სადაც გავზდით მომავალ ჟურნალისტებს. მოკლედ მედია სექტემბრამდე დავიხვეწებით და უფრო ისეთი ვიქნებით, რომ მოკლედ თქვენთან შესაძლებლო არ გამოვიდება, მაგრამ სამწუხაროდ ჩვენ კიდევ TV12-ის თემა უნდა განვავრცოთ ამ ეთერში და მორიგისტუმრები გველოდებიან ჩვენი კოლეგები საეთეროში, ასე რომ უნდა დაგემშვიდობოთ, ძალიან დიდი მადლობა გადაგიხადეთ, რა თქმა უნდა გისურვოთ წარმატებები უკვე სატელევიზიო ჟურნალისტურ საქმიანობაში. მე ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ასეთი ერთი ლამაზი სტუდია დაიბადა ზღვისპირა ქალაქ ფოთში, რომლის ნამუშევარიც, რომლის ტელეპროდუქტიც უნდა გავრცელდეს ტელეკომპანია TV12-ის არხზე. გარდა ამისა, მინდა უკვე დავაანონსო ერთი სიახლე, ალბათ სექტემბრიდან უკვე ჩვენ საშუალება გვექნება არა მარტო საბავშვო, არამედ სხვა სატელევიზიო გადაცემები პირდაპირ ჩართვით ფოთიდან შევთავაზოთ ჩვენი ტელევიზიის მაყურებელს და ეს იქნება უკვე ჩვენი რეგიონალური გაფართოებაც, ასე ვთქვათ. დარეჯან გეფერიძე, TV12-ის სამხატვრო ხელმძღვანელი, და ლევან კაკულია, TV12-ის მთავარი რეჟისორი იყვნენ ჩვენი გადაცემის ამ ნაწილის სტუმრები. არ გადართოთ, თქვენ ახლა მსახიობ ჯანო იზორიას სტუმრობა და მასტერ კლასის პატარა ამსახველი ვიდეო გელოდებათ. TV12-ში იყო ის სტუმრად და საერთოდ TV12-ს არის დიდი გახლავთ ბატონი ჯანო. ამ ვიდეოს შემდეგ მე მორიგი სტუმრებით დაგიბრუნდებით და თემას ისევ გავაგრძელებ ჩვენს პირდაპირ ეთერში. შუქზე ტალღები აფრებს კნავს, ღამის ურნელი მათრობს, შენზე ფიქრები მკლავს. ჩემი ფოთია ასე, რომ ანანავებს სხვას, დათოლიების გუნდი ცაზე კამარას კრავს. ჩემი ფოთია ასე, რომ ანანავებს სხვას, დათოლიების გუნდი ცაზე კამარას კრავს. სიამ ჩურჩული თუთხრა მეც გამოყვებითან, ჩემთან აგიყვანცაში და განაცვალებთან. ჯადრები ჩდილი მიყვანს, შეზიერო მიკვლებს გზას, და დირიფების ხმივით რიოს უჩვენებს მხარს. ჯადრები ჩდილი მიყვანს, შეზიერო მიკვლებს გზას.
ხსას და პირიტების წვიმით რიონს უშვენებს ხას. პირდაპირ ეთერში ვართ პატუცემულო ტელემაყურებლებო, შეგახსენებთ რომ თქვენ უყურებთ გადაცემა ჟურნალისტი იცვლის პროფესიას TV12-ზე. მე ჟურნალისტი ჯემალ მეგრელიძე გახლავართ და ჩვენი დღევანდელი გადაცემის მთავარი თემა გახლავთ ტელეკომპანია TV12-თან არსებული ფოთის საბავშვო ტელევიზია TV12-ის დაფუძნება და საკმაოდ ხალხმრავლობა გვაქვს დღეს სტუდიაში. ჩვენი ფოთელი კოლეგები ჩვენს გადაცემაში მონაწილეობენ და ჩვენ ერთგვარი წარდგინება გვაქვს დღეს ამ ლამაზი სტუდიისა, სადაც უკვე ახალგაზრდები, პატარები, ბავშვები საინტერესო ტელეპროდუქტებს შექმნიან და ამ ტელეპროდუქტებს ჩვენ ყველანი ერთად TV12-ზე ვიხილავთ. ახლა კი წარმოგიდგენთ ჩემი გადაცემის მორიგ სტუმრებს: TV12-ის პედაგოგი, ფსიქოლოგი დოკა ბაღათურია და TV12-ის პროდიუსერი ფოთის მეშვიდე საჯარო სკოლის 10 კლასის მოსწავლე მალხაზ გაბისონია. საღამოშვიდობისა. ჩვენ გავაგზავნებთ ქალბატონი დარეჯანის და ლევანისთან დაწყებულ საუბარს და დოკა, მე თქვენით დავიწყებ. რამდენად საინტერესო აღმოჩნდა თქვენთვის ახალი საქმიანობა, ვთქვათ, სატელევიზიო საქმიანობა და რამდენად მზადიყავით ამისთვის? მოგესალმებით ბატონო ჯემალ, მოგესალმებით მაყურებლებს და წარმატებას ვუსურვებ თქვენს ტელევიზიას. თქვენს ტელევიზიაშიც წარმატებას ვუსურვებ. დიდი მადლობა. ჩემთვის როგორც ფსიქოლოგისთვის ეს საკმაოდ ასე ვთქვათ ახალი ამბლოაა. საკმაოდ გამოუცდელი ვარ ზოგადად ამ სფეროში, მაგრამ რა აღმოჩნდა ჩემთვის ასე ვთქვათ საინტერესო, ის ბავშვებთან მუშაობა. ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ ძალიან ასე ვთქვათ კრეატიული თაობა მოდის, ძალიან წარმატებული თაობა მოდის, ისეთი თაობა მოდის, რომელთანაც შესაძლოა იმუშაო და დადო ძალიან ძალიან მაგარი შედეგი. რა მომწონს ყველაზე მეტად, ის რომ დღეს ბავშვებს ასე ვთქვათ თავიანთი აზრის გამოტანა შეუძლიათ თამამად. შეუძლიათ მოვიდნენ და თქვან, რომ მე მინდა ამასთან დაკავშირებით გავაკეთო ჩემი საკუთარი გადაცემა. მინდა გავაკეთო მაგალითად გადაცემა პატარა მზარეულები. მინდა გავაკეთო გადაცემა რაღაცა მწკიპურტები და ასე შემდეგ. ანუ თვითონ ქმნიან, რაც ჩემთვის როგორც ფსიქოლოგისთვის ძალიან საინტერესოა. მე მომწონს მათი აზრები, მათი კრეატიული ასე ვთქვათ დამოკიდებულება ამ ყოველფრისადმი და ზოგადად აი ეს თაობა და მათთან მუშაობა. ჩვენ იქ ვაკეთებთ მეტყველების გაკვეთილებს, ვმუშაობთ, წერთ და ასე შემდეგ, მაგრამ რაც ყველაზე მთავარია ბატონო ჯემალ,
ბავშვები აკეთებენ ყოველთვის დამოუკიდებლად. ისინი აკეთებენ და ეს აბსოლუტურად გეთანხმებით, მე ეს ვნახე, აი თქვენ ახლა სანამ ეთერში შეგიყვანდით, თქვით რომ ნერვიულობ. ასე ნერვიულობ მე ყველა ეთერის წინ, მიუხედავად იმისა, რომ ვარ პროფესიონალი და უკვე დავბერდი კიდეც ამ სტუდიაში პირდაპირ ეთერში, მაგრამ ამას ახლავს თავისი ნერვიულობა და კამერას აქვს წითელი შუქი, რომელიც ირთვება და მანიშნებელია იმისა, რომ უკვე იწყება ან ჩაწერა ან პირდაპირ ეთერი და ამ წითელი შუქის შიში ყველას გააჩნია. და ძალიან საინტერესოა აი კასტინგებზე, როცა მე ბატონ ამირანთან ერთად ვიყავი ფოჩი და ვესწრებოდი ამ ბავშვების გასინჯვას, ასე ვთქვათ, აი ამ წითელი შუქის შიში პრაქტიკულად არც ერთ ბავშვს არ ჰქონია. ყველა არის თამამი, თაობა არის ასეთი, აი როგორც ფსიქოლოგი რა სიტყვა. კი, კი, ნამდვილად გეთანხმებით. მოდი, საკმაოდ თამამი თაობა, რომელიც არ უშინდება, ასე ვთქვათ, რაღაცა წინაღობებს. მოდის ესეთი თაობა, იციან რომ ის კამერაა, რომ წითელი შუქის შემდეგ რაღაც უნდა თქვენ და საერთოდ არ აქვთ რაღაცა ისეთი დამოკიდებულება, როგორიც ახლა მაგალითად შეიძლება ჩვენ გქონდეს ბატონო ჯემალ. კი, ნამდვილად ძალიან კარგი თაობა მოდის, როგორც აღნიშნე, სწორედ ის თაობა, რომელთანაც შეიძლება მუშაობა, შეგიძლია მათ მისცე თავისუფლება, თაობა შეგიძლია მისცე თავისუფლება, უბრალოდ ცოტა დაეხმარო, აი რაღაც წინ ნაბიჯის გადადგმაში ოდნავ ასე ვთქვათ დაეხმარო და ზუსტად იცი, რომ ეს თაობა შედეგს დადებს, თან ისე შედეგს, რომელზედაც აუცილებლად ისაუბრებ. ჩვენ სულ მალე ვნახავთ ამ მუშაობის ერთ-ერთ შედეგს, სულ ორი შედეგი გვექნება დღეს, ორი გადაცემა უნდა წარმოადგინოთ მცირე ქრონომეტრაჟით, მაგრამ მაინც საინტერესო. მაგრამ ვიდრე ამ ვიდეოს შევთავაზებდე მე მაყურებელს, მალხაზთან მინდა გადავიდე კითხვით, გარდა იმისა, რომ მალხაზი პროდიუსერია ამ სტუდიის, ის საკუთარ გადაცემაზეც ფიქრობს, რა იქნება, თუ შეგიძლია, რა შეგიძლია დღეს გაუმხილო მაყურებელს მალხაზ შენი სამომავლო გეგმებიდან. მოგესალმები პირველ რიგში, მე ვესალმები ჩვენს მაყურებელს. გარდა იმისა, რომ მე გახავართ ამ გადაცემების პროდიუსერი, ასევე მე ქნება საკუთარი გადაცემა სახელწოდებით ახალგაზრდული ხედვა. ამ გადაცემის მთავარი მიზანია ჩვენს ქალაქში არსებულ მოსახლეობას დაუმტკიცოთ ის, თუ რაოდენ დიდი ძალა გვაქვს ახალგაზრდებს, რა შეგვიძლია და როგორ წარმოგვიდგენია ჩვენი ქალაქის სამომავლოდ. გვინდა ჩვენი ქალაქის განვითარება, გვინდა ჩვენი ქალაქის რეალიზება. შესაბამისად, ჩემი გადაცემა ყველანაირი შეიძლება იმას, რომ რაღაც წული შეიტანო ჩვენი ქალაქის და ჩვენს ქალაქში არსებული ახალგაზრდების ასე ვთქვათ განვითარებაში და რეალიზებაში. ეს არის ჩვენი გადაცემის მთავარი მიზანი და პირდაპირ მაყურებელს, რომ მართლაც საინტერესო, ინოვაციური, კრეატიული და თანამედროვე პირობებზე მორგებული გადაცემა იქნება ტევეთოლიაზე. ძალიან კარგი, ჩვენ სიამოვნებით დაველოდებით და ჩვენი მაყურებელიც, იმიტომ რომ ამ გადაცემას ტევე12-ის მაყურებელიც იხილავს. ახლა მე მინდა წარმოგიდგინოთ ტევე12-ის მიერ მომზადებული ერთ-ერთი პირველი გადაცემა ანბანის სამყარო, ესეც ლევანის და უკვე მალხაზის ერთობლივი ნამუშევარია, რა თქმა უნდა, თავიანთ კონსულტანტებთან ერთად თხოვთ კაცრად ნუგანშით. დღეს ასობლიერა აზე იქნება საუბარი და ბე უკეთესი იქნება, გე კიდე უკეთესი, დე იმაზე უკეთესი და ჰაიმდე რო ჩავლენ, ალბათ მთელ ქართულ ტელესივრცეს დაეპყრობენ ეს ბავშვები. Thank you.
კომენტარებში. დღეს ვისწავლეთ ამბანის პირველი ასო. ა. კარგად. აი ეს გახლდათ ტევეთოლიას ერთ-ერთი პირველი ნამუშევარი, ჩვენ კიდე გველოდება სიურპრიზები წინ. მე ახლა მინდა ჩემს ნუმრებს დავბრუნდეთ. დოკა, მოდი ამ გადაცემის შესახებ უთხრათ ჩვენს მაყურებელს, ვისი იდეა იყო, საიდან წამოვიდა, ვინ არის ეს ბავშვი, საიდან მოვედით და საითკენ მივდივართ. კი ბატონო, ეს ბავშვი არის ივანე გოგობერიშვილი, ძალიან ნიჭიერი ბავშვი, რომელიც თვითონ გეგმავს თავის გადაცემას. მისი, ასე ვთქვათ, იდეა იყო ზოგადად ამბანის სამყარო და თვითონ დაგეგმა მისი გადაცემა. თვითონ მოიფიქრა მაგალითად ის, რომ ასობგერა აზე უნდა მოეტანა აკვარიუმი, თვითონ იყიდა დედასთან ერთად წავიდა, იყიდა თევზი, მოიყვანა აკვარიუმში ჩასწოდა. აი ყველაფერი, რაც ეხლა მაყურებელმა ნახა, მისი დაგეგმილია. ზოგადად ვერ ვიტყვით, რომ ტევესტუდია, საბავშვო ტევესტუდია არის რაღაცა სიახლე ქალაქისთვის ან ინოვაცია, მაგრამ ის, რასაც ჩვენ ვაკეთებთ, ნამდვილად ინოვაციაა. და რატომ? ჩვენ ვაძლევთ ბავშვებს თავისუფლებას. ჩვენ ვაძლევთ ბავშვებს იმის საშუალებას, რომ თვითონ აკეთონ ის, რაც უნდათ. კამერა ჩართულია და ისინი აკეთებენ იმას, რაც უნდათ. საუბრობენ იმ თემებზე, რაზეც უნდათ, აკეთებენ იმას, რასაც უნდათ. და ზოგადად აი ეს თავისუფლება, რასაც ჩვენ ვაძლევთ ამ ბავშვებს, არის ის, რაც გააფართოვებს მათი, ასე ვთქვათ, ცნობიერი სამყარო. შეთანხმების ეს დანიური მეთოდია, აღზარდოთ ბავშვი პიროვნებად და მან იგრძნოს, რომ ის არის პიროვნება, რომ მისი აზრი მნიშვნელოვანია. ნამდვილად გეკითხებით. ბავშვი არის ისეთივე, ასე ვთქვათ, სულფასოვანი პიროვნება, როგორც ნებისმიერი მოზრდილი. ამიტომ მასაც უნდა მიუდგე ისე, როგორც ჩვეულებრივ სულფასოვან პიროვნებას და ჩვენ ზუსტად ესე ვიქცევით, აი ამ მიდგომით მუშაობთ. ვაკეთებთ ყველაფერს იმისათვის, რომ ბავშვი ჰქონდეს თავისუფლება და თუნდაც ივანა გოგიბერიშვილი, 5 წლის ბავშვმა აკეთოს ის, რაც მას ძალიან უნდა. ხედავთ, ხო, 5 წლის არის უკვე ასობგერა ასის ლამაზად ხატავს, მე მგონი ჩემზე უკეთესადაც, ხო? არა და მე გეტყვით, რომ წერა კითხვა იცის, მაგრამ იმდენად უნდოდა, რომ ეს ძალიან ძალიან კარგად გამოსულოდა, რომ აი ეს ასობგერაც ძალიან ლამაზად მოხდა. და ამ გადაცემის ნახვის შემდეგ მე იმედი მაქვს, რომ ძალიან ბევრი ბავშვი უკვე გაიგებს ამბანის საიდუმლოს. და შემდეგი გადაცემები იქნება კიდევ და კიდევ უფრო უკეთესი. მე მალხას მინდა ახლა ვკითხო. მალხას, შენ გარდა იმისა, რომ ტელესაქმეს შეუდეთი, ასე ვთქვათ, და შეიცვალე შენი ბჭყალებში პროფესია, არაჩვეულებრივად მღერი და მე იმედი მაქვს, რომ ოდესმე ჩვენს მაყურებელს შენი სიმღერის მოსმენის საშუალებაც ექნება. რას ნიშნავს შენთვის აი ერთი სფეროდან მეორეში გადასვლას? იმიტომ რომ მე ვიცი, ტევეთოლიამდე იყო თეთრი თოლია, სრულია, რომელმაც ძალიან ბევრი ვარცხლავი აღზარდა, ძალიან ბევრი საინტერესო პიროვნებას გაუყვალა გზა დიდი სცენისკენ და აი შენთვის ეს ორ ფრონტზე ბრძოლა რას ნიშნავს? ესე იგი, პირველში მიამაყება, რომ თეთრ თოლიაში მიწევს და მომიწევს ალბათ კიდეც მუსიკალური ზრდა, ზოგადად იმ ადგილას, სადაც იზრდებოდა და ქალბატონი მანოლიკო ცენტერაძე, გელა გურალია, ჯანონი ზორია, ჩემთვის ამაყოა, რომელიც ამ გარემოში ვიზრდები. ვფიქრობ, რომ ამ ჩემ პროფესიის შეცვლა რაღაცნაირად განსაკუთრებული გავლენა არ მოახდინა ჩემზე, პირიქით განმავითარე და ახალი კუთხით ამანახა საკუთარი თავი და მომწონს ამ გარემოში საკუთარი თავის ინტეგრაცია და ვფიქრობ, რომ ეს ჩემი გადაცემაც, ჩემი თეთრი თოლიაც მუსიკალური კარიერაც განმავითარებს და კიდევ უფრო დიდ, ასე ვთქვათ, და წარმატებულ ადამიანად მაქცევს. შესაბამისად, რავი, ჩემთვის ორმაგი პასუხისგებლობა იმ ადგილას წავა, სადაც მანანიკო ცენტერაძე, ჯანო ისორია, გელა გურალია იყო და მინდა, რომ მათ გზას მეც გავყვე. ზოგადად მათ, რომ ეს პირობები ქონდათ, რა პირობებიც ახლა ჩვენ გვაქვს, ალბათ არიან ვარსკვლავები, მაგრამ კიდევ უფრო მეგა ვარსკვლავები გახდებოდნენ და იქნებოდნენ ეგენი. თუმცა მე ვიღებ ამ ყველაფერს ჩემს თავზე, ამ პასუხისგებლობას და მე ალბათ გაცილებით მეც გავაკეთე, ვიდრე გააკეთეს მათ. ფაქტობრივად ტელეკომპანია ტევე12-მა ძალიან ბევრ ახალგაზრდას გაუყვალა გზა ვარცხლავობამდე, ცნობადობამდე და მე იმედი მაქვს, რომ ტევე12-ია ჩვენთან ერთად ამას აუცილებლად შეძლებს, იმიტომ რომ საწყისი, ანუ ფუნდამენტი იმდენად მყარი და საფუძვლიანია, რომ
ზედნაშენი აუცილებლად იქნება წარმატებული. მაგრამ მოგეხსენებათ ტელევიზია რომ წარმატებული იყოს აუცილებელი რაღაც ტექნიკის შესაბამისი აღჭურვილობები და დიდი იმედი გვაქვს რომ ამ კუთხეთეს განვითარდებით და გაცილებით კარგი მდგომარეობა გვექნება ჩვენი გადაცემების გასვლის შემდეგ ეთერში. იმიტომ რომ ნახავთ რომ მართლა ენთუზიაზმი სავსე ახალგაზრდები ვართ, გვინდა რომ ჩვენი გადაცემები წარმატებული კარგი იყოს და ამისთვის გული არ გაიტეხოთ. საქართველოში არსებობენ ძალიან წარმატებული ტელეკომპანიები, რომლებიც ერთი კამერით იწყებდნენ და ერთი კომპიუტერით. ჩვენც ამის იმედი გვაქვს რომ ყველაფერი საბოლოო ჯამში კარგად ჩაივლის და იქნება კარგად. აი მე მინდა ჩვენი საუბარი ერთგვარად დასასრულისკენ წავიყვანო, მაგრამ რამდენიმე კითხვა მაქვს და ისე ვერ გაგიშვებთ ამ სტუდიიდან დოკასთან მაქვს. რამდენად არის გათვალისწინებული გადაცემების მომზადებისას დაგეგმვისას ბავშვის ფსიქოლოგია? აუცილებლად ასაკთან შესაბამისობა. კი ბატონო. რამდენად უჭირთ მათ კამერებთან ადაპტირება, ვთქვა, თან არ უჭირთ? ეს ხო ყველაფერი სპეციფიკურია. აუცილებლად, რა თქმა უნდა, სწორედ მაგიტომაც მუშაობ მე ტელევიზიაში, რომ აუცილებელია იქ გაითვალისწინო, ასე ვთქვათ, ბავშვის ფსიქოლოგია. და რატომ? იმიტომ რომ არ დაიბნეს ბავშვი პირველ რიგში, იმიტომ რომ რაღაცა ასე ვთქვათ, ფსიქოლოგიური ზეწოლა არ განიცადოს და ასე შემდეგ. მოკლედ ამას რო გავყვეთ, საკმაოდ შორს დავალთ. აუცილებლად ვითვალისწინებ და სწორედ ამიტომ ვამბობ, რომ არის მომენტები, როდესაც ბავშვი ან დაიმორცხვებს, ან არ სიამოვნებს რაღაც, ხო? აი გადაღების მომენტში, სწორედ მაგ მომენტში ჩვენ ვტოვებთ კამერას და გავდივართ და ის მისით აკეთებს ყველაფერს ესე ლამაზად კოხტად და შემდგომ გამოდის ძალიან ძალიან ლამაზი რამ. ამიტომ პირველ რიგში სწორედ ამას ვითვალისწინებ აუცილებლად და ყველა ბავშვს რაც მთავარია, ვუდგებით ინდივიდუალურად, ესე კომპლექსურად, რომ ყველას ერთად მივუდგეთ, არა. აუცილებლად ყველა ბავშვს ვუდგებით ინდივიდუალურად, ვითვალისწინებთ მათ აზრს და მხოლოდ ამის შემდგომ ვიწყებთ მათთან მუშაობას. მოდით ახლა ჩვენ კიდევ ერთი გადაცემა პატარა მზარეულები ვნახოთ და ვნახოთ რამდენად თავისუფალი არიან მართლაც პატარა მზარეულები, რომლებიც ამ გადაცემაში მონაწილეობენ. Facebook-ზე. მომავალში
ალბათ არავინ იტყოდა უარს სამუშაო დღის ბოლოს ასეთ გემრიელ დესერტზე და გადაცემაზე, რომლის მომზადება ზუსტად 14 ცალი პორტოხალი და 10 ვაშლი შეეწირა, როგორც ხალბატონმა დარეჯანმა მითხრა. მე შეგახსენებ, რომ ჩვენ ვშლით ჩვენს არეალს და სულ მალე ფოთიდან საბავშვო ტელევიზია ტევეთოლია ჩაგვერთვება და სწორედ ამ ტელევიზიის აწყოსა და მომავალზე ვსაუბრობთ ახლა ჩვენ გადაცემის მეორე ნაწილშიც და ჩემი სტუმრები გახლავთ ტევეთოლიას პედაგოგი ფსიქოლოგი დოკა ბაგათურია და ტევეთოლიას პროდიუსერი ფოთის მეშვიდე საჯარო სკოლის მოსწავლე მალხაზ გაბიშონია. ცოტა გრჩება დრო, უნდა წავიდეთ დასასრულისკენ, მაგრამ აუცილებლად მაინტერესებს გეგმები. ტევეთოლიას სამომავლო გეგმები, ეს ძალიან მინიმალური ვანახეთ ჩვენ, იმიტომ მე ვიცი ქალბატონ დარეჯანს უფრო შორს მიმავალი გეგმები აქვს და კიდევ რა სახის გადაცემებს შევთავაზებ ჩვენ ერთობლივად ტევეთოლიას და ტევეთორმეტის მაყურებელს. ზოგადად გეგმავთ, რომ დაახლოებით 16-მდე გადაცემა იყოს, იქნება სხვადასხვა სახის, მოდით ახლა ყველაფერს მოგავაშხელებთ, რა სახის გადაცემები იქნება, მაგრამ ძალიან საინტერესო გადაცემებს დავაზობთ, საბავშვო გადაცემებს რა თქმა უნდა და დაახლოებით მსგავსი რუბრიკებისაც, რაც უკვე ნახა ჩვენმა ტელემაყურებლებმა. ძალიან კარგი, გისურვებთ წარმატებებს, მალხაზ ხვარ დაამატებდი რაიმეს? დაამატებდი იმას, რომ მოდი გეტყვით რას უსურვებს ზოგადად ჩვენს ტელევიზიას. ტევეთოლიას უსურებ გაზრდას, განვითარებას, კიდევ უფრო ფართო მასშტაბური სახის მიცემას. მადლობას გიხდით თქვენ ბატონო ჯემონ, ნეიდენ რომადა თქვენ ალბათ არც არაფერი არ იქნებოდა, არ ვიქნებოდით ჩვენ და დღესაც არ ვიქნებოდით ჩვენ აქ. შესაბამისად მადლობას გიხდით კიდევ ერთხელ ამ ყველაფრისთვის. ასევე თქვენ ტელევიზიას უსურებ კიდევ უფრო განვითარებას, გაზრდას და გაცილებით ფართო მასშტაბური სახის მიღებას. ძალიან დიდი მადლობა ჩემს სტუმრებს გადაცემის ამ ნაწილში, ტევეთოლიას პედაგოგი და ასევე პროდიუსერი საუბრობდნენ ტელევიზიის ახლა ჩამოყალიბებული სტუდიის სამომავლო გეგმებზე. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენ ერთობლივად ქალაქ ფოთში შევქმნით საბავშვო სატელევიზიო სტუდია ტევეთოლია, რომელიც სულ მალე ტელეკომპანია ტევეთორმეტის პირდაპირ ეთერში საკუთარ ადგილს, საკუთარ ნიშას დაიჭერს და აუცილებლად დაიპყრობს ჩვენი მაყურებლის გულებს, როგორც საქართველოში, ისე მის ფარგლებს გარეთ. ეს გახლავთ გადაცემა ჟურნალისტი იცვლის პროფესიას, მე კი ჯემალ მეგრელიძე გახლავართ. ტევეთოლიას ქუდით გემშვიდობებით, წარმატებებს გისურვებთ, კარგად ბრძანდებოდეთ.